ვიდეოში ჩვენ ხედავთ დელეგაციებს, რომლებიც ხვდება მეორე დელეგაციის ნაწილს, რომელიც შემოდის შენობაში, კიბეზე ადიან. დამხვედრები არიან თურქეთის, ოსმალეთის იმპერიის დელეგაცია არის, რომელიც მეთაური არის იმპერიის იუსტიციის მინისტრი რაუფ ბეი, ერთ-ერთი ცნობილი პიროვნება იყო. Და ხვდება, ამოდიან კიბეზე ქართული დელეგაცია, რომელიც საკმაოდ დიდი შემადგენლობის იყო. Ხელმძღვანელი იყო ცნობილი პოლიტიკოსი საზოგადო მოღვაწე საქართველოს დემოკრატიული საგარეო საქმეთა მინისტრი გაკი ჩხენკელი იყო დელეგაციის ხელმძღვანელი. დელეგაცია იყო ამიერკავკასიის სეიმის. ამიერკავკასიის სეიმი იყო სამის ქვეყნის საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანის წარმომადგენლებისგან შემდგარი ნახევრად დანიშნული ორგანიზაცია. დელეგაცია გაიგზავნა თურქებთან სალაპარაკოდ, ვინაიდან თურქეთი წაგებული ქვეყანა იყო, თურქეთმა წააგო ომი როგორც გერმანიის მომხრე ქვეყანამ, მაგრამ რუსეთის იმპერიის ჯარი იდგა თურქეთის საზღვარზე, დაახლოებით 1,200,000 კაცი კავკასიის ფრონტი ერქვა მას, ყავდა მთავარსარდალიც და რუსეთში თებერვლის რევოლუციის შემდეგ, განსაკუთრებით ოქტომბრის რევოლუციის შემდეგ ჯარი დაიძრა სახლებისკენ, იმიტომ რომ ხალხს უთხრეს, რომ არიქა მიწებს არიგებენ და თქვენ აქ იბძვით და დაყარეთ ერთ წადის სახლებში, მიწები აიღეთ. Და ფრონტი მოიხსნა მთლიანად. ეს ჯარი დიდი პრობლემების შედეგად მაინც წავიდა საქართველოს და რუსეთ-სომხეთიდან და თურქეთმა იგრძნო თავისუფალი დრო და წამოვიდა შეტევაზე, რომ ტერიტორიები დაეპყრო. წარგებული იყო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მოგებულია. საქართველოს არ ყავდა ამდენი ჯარი, არც სომხეთს, აზერბაიჯანს მითუმეტეს. და საქართველოს შეეკრა უზარმაზარი პრობლემა, როგორმე ეს ჯარი უნდა გაეჩერებინა. მათ მოიწვიეს ასევე უკრაინელებიც, უკრაინელები არ ჩამოვიდნენ, ჩრდილოკავკასიელები მოიწვიეს, ისინი არ ჩამოვიდნენ და ამიტომ წავიდა ამიერკავკასიის დელეგაცია, ხელმძღვანელი კაკი ჩხენკელი იყო, მეთაური იყო დელეგაციის და დელეგაციაში იყვნენ ქართველი, სომეხი და აზერბაიჯანი საზოგადო მოღვაწეები. მათ შორის იყო ძალიან ცნობილი საზოგადო მოღვაწე თბილისის მერი, დან დიდი ხნის განმავლობაში ძალიან უაღრესად გამჭრიახი ადამიანი ალექსანდრე ხატისოვი, რომელიც შემდგომში გადავიდა სომხეთში და გახდა დაშნაკ ცუტონის გაშიშლებულ დაშხმლების პარტია. ეს არის რევოლუციური პარტია არის და ხატისოვი იყო ამ პარტიის ლიდერი. ეს 1918 წლის თებერვალია. თებერვალში იანვარში შედგა დელეგაცია, თებერვალში დელეგაცია გაემგზავრა ტრაპეზონში. ტრაპეზონი ნეიტრალური ქალაქი იყო, მაგრამ როდესაც ჩავიდნენ ქართული დელეგაცია, ტრაპეზონი უკვე დაიკავეს თათრებმა, თურქებმა. თურქებმა მოითხოვეს, რომ გარკვეულიყო საქართველო, უნდა მას ამიერკავკასიის სეიმში ყოფნა თუ არა. გერმანელები იყვნენ შუამავლები, გერმანელებმა არ მიცეს საშუალება, რომ თურქებს ძალიან აგრესიული ტონი ქონოდათ. და გერმანელებმა დაითანხმეს ქართველები და სომხები განსაკუთრებით, რომ გამოეცხადნენ და ცალკე ქვეყანა და არა გაერთიანა ამიერკავკასიის. მან გადაწყდა დამოუკიდებლობის გამოცხადება, იმიტომ რომ ჩვენ გვაიძულეს ეს. პარალელურად რუსებმა ძალიან ვერაგული რაღაცა გააკეთეს, ლენინის პოზიცია იყო ესეთი, რომ დათანხმდა გერმანიის ჯარის შეჩერებაზე რუსეთზე და შეპირდა ძალიან ბევრ რაღაცას. მათ შორის შეპირდა ევროპის ფრონტზე ჯარის გაჩერებას და თან შეპირდა, რომ კავკასიის ფრონტზე მოგცემთ თქვენ, რომ საქართველოსაც პრობლემა აქვს, თქვენ წაიღეთ ყველაფერი. წესი იყო ასეთი, რომ დელეგაციაზე იყო ხოლმე პლენარული შეხვედრები, ანუ ამიერკავკასიის მხარესთან, იქ საუბრობდა მხოლოდ ორი ადამიანი. არავის არ ქონა ხმის ამოღებს უფლება. უნელაპარაკა მხოლოდ გაგიჩხენკელს. იქით ამხარეს იყო ის იუსტიციის მინისტრი თურქეთის რაუფ ბეი. ადრებში ჩანს აკაკი ჩხენკელი, გიორგი გვაზავა, გიორგი ლასხიშვილი, აი ეს აბაშიძე და კიდევ ერთი კაცი იყო აჭარიდან ჩამოვიდნენ საგანგებოდ მაგ საქმისთვის. თარგმნელი იყო დრაგომანსა ძახოდენ ხომ თარგმნელებს. ეგეთი იყო ვახტანგ გამბაშიძე, ეს იყო ძალიან ცნობილი პიროვნება, იყო დავით გამბაშიძე. ჟურნალი მწყემსი გამოდიოდა მე-19 საუკუნის ბოლოს, იმის გამომცემელის ვაჟიშვილი ერთ-ერთი. თვითონ იყო ექიმი პროფესიონალი, საფრანგეთში ქონდა მიღებული განათლება და საფრანგეთ წავიდნენ ემიგრაციაში და ქონდა თავისი კლინიკა, იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კაცი, რომელსაც ქონდა თავისი პროფესია, ექიმი, ბინდარი პროფესია ყოცანი და იყო ფრანგულის ძალიან კარგი მცოდნე და გამოიყენეს ეს ექიმი კაცი და ექიმი და თან თარგმნიდა. იყო ასევე საქმის წარმოებლები, იყო ეგეთი ზოზო ნანეიშვილსაც ახოდენ, ალექსანდრე ნანეიშვილი, რომელიც რეპრესირებულია და გაახვრიტეს და მისი მოადგილე იყო ორი ადამიანი, ერთი იყო რუსტან მიქელაძე, რომელიც იყო დელეგაციის წევრი. ეს ნიშნავს იმას, რომ დიპლომატიური რანგი ჰქონდა დელეგაციაში, ხარ შეხარ დიპლომატი.
თურქები აღნიშნავენ კიდევ არც იმ საუბრებისას იქ რომ პირველად ნახეს როცა დელეგაციაში არის ხალი. და ამბობენ რომ ძალიან კარგი რაღაცა, პროგრესული რაღაცაა და ძალიან უჩვეულოა. რუსთავ ნიკოლაძე მუშაობდა საგარეო საქმეთა სამინისტროში, იყო ძალიან კარგი მცოდნე რუსულის, ძალიან კარგი მცოდნე რუსულის და ძალიან კარგი მცოდნე ფრანგულის. და თან იჩნდა საქმის წარმოებაში, ეს თქვა სცენოგრაფიულად ჩაწერა, იყო როგორც შეიძლება ენერგიით სავსე ადამიანი, მას ამას ამბობენ დანარჩენებიც. ციბერეშიც კი ძალიან ენერგიული ხალი იყო. თან წეწერა, ძნაფად წერა შეეძლო. და ოქმები კეთდებოდა სამ ეგზემპლარად, მაშინ არ იყო თქვა ქსეროქსი და საბეჭდ მანქანა ხელით გადაწერილი სამ ეგზემპლარად მთელი ეს დედნები, ის რა ქვია, სტენოგრამების. მისი წერილი არ თამარა ნიკოლაძესთან და წერს რომ დღეს კინემატოგრაფი მოვიდა თარიღი წერია. როცა გააკეთეთ თურქებმა რაღაც მოხსენება. ის მოხსენების თარიღი ცნობილია. ეს უნდა იყოს მესამე მოხსენება, ეს არის მე მგონი ეს უნდა იყოს 3 მარტი 1918 წელს. 3 მარტი. თუ სამნიშლაბარაკ რომელი რიცხვია, თავარია რომ ეს ვიდეო არსებობს და საქართველოს დემოკრატიული ისტორიოგრაფია ვიდეო სახით არის თითქმის 1 საათი და 20 მეტი. და ახლა კიდე 4-5 წუთი მემატა ოქროს ფასი აქ ამ ფირებს.